დღეს ჩვენ უნდა გავაგრძელოთ იობის წიგნის კითხვა და 34 თავის ერთ მუხლს წავიკითხავთ და ღვთისშეწევნით ამ მუხლის შესახებ ვისაუბროთ. ახლა აქ ისევე გრძელდება ელიხუს საუბარი, გახსოვთ 32 თავში ახალი პერსონაჟი შემოდის იობის წიგნში, სამი მეგობრის შემდეგ მეოთხე მეგობარი ჩდება, რომელსაც სახელად ელიხუია და 34 თავში ისევ ელიხუს საუბარია და ერთი ასეთი სიტყვას ამბობს ელიხუ. რადგან საქმისაებრ მიუძღავს ადამიანს და მისი საქციელისამებრ შეამთხვევს კაცს. ანუ აქ არის საუბარი იმის შესახებ, რომ ადამიანი როგორც იქცევა, შესაბამისად ღმერთი ადამიანის საქციელის მიხედვით მიაგებს ომას. ნუ ხა გარკვეულწილად ეს მოსაზრება სწორია, იმიტომ რომ თითოეული ჩვენთაგანი ვართ განმაპირობებელი იმისა, თუ რა შეგვემთხვევა მომავალში. თითოეული ჩვენთაგანი ვართ საკუთარი ბედის მჭედელი, შეიძლება ასე ითქვას. მოსაზრება, რომ არსებობს ბედის წერა, ვიღა დაწერილი გვაქვს და ამ დაწერილს ვერსად ვერ გავიქცევით, არის სიცრუე. თითოეული ჩვენთაგანი საკუთარი ბედის მჭედელები ვართ. ხო, ეგრეთ წოდებული ფატალიზმი არის ასეთი მოძღვრება, რომელიც მაგალითად ისლამში არის, ხო? ისლამის მიმდევრები ამბობენ, რომ ადამიანის ბედი დაწერილია სადღაც. ასეთ მოსაზრებას არის ზოგიერთ რელიგიურ მიმდინარეობაში, ნუ მართლმადიდებლობაში და ქრისტიანობაში ადამიანი თავის ბედის მჭედელი. და მოსაზრება, რომ ადამიანს ღმერთი მიაგებს მისი საქციელის მიხედვით, ისიც არ არის ბოლომდე სწორი და რატო ახლა? იმიტომ რომ ჩვენ ისე ცუდ საქციელს ჩავდივართ, ხო? ჩავდივართ ცოდვებს, ღმერთმა ჩვენი ცოდვების მიხედვით, რომ მოგვაგოს ჩვენ ფაქტიურად ცოცხლები არ უნდა ვიყოთ ახლა და ღმერთი მრავალმოწყალეა, ჩავდივართ ცუდ საქციელებს და ღმერთი ჩვენ საქციელის მიხედვით კი არა, უფრო მეტად პატიობს, უფრო მეტად შეგვინდობს და უფრო მეტად რო იტყვიან, გვაძლევს საშუალებას ვიყოთ მიუხედავად ჩვენი არასწორი ცხოვრებისა. მეტ დროს გვაძლევს სინანულისთვის და ასე რომ მოსაზრება, რომ ადამიანს ღმერთი მიაგებს თავის საქციელის მიხედვით, გარკვეულწილად სიმართლეა, მაგრამ ბოლომდე არ შეესაბამება სიმართლეს, იმიტომ რომ მრავალმოწყალე ღმერთი ცოდვილს წყალობს და კეთილის მოქმედს კიდევ გარკვეულწილად შეიძლება ამდაბლებს კიდეც ახლა რა. მაგალითად, იობის შემთხვევაში, იობი იყო კაცი, რომელიც არ იმსახურებდა იმას, რაც მის ცხოვრებაში მოხდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ მისი რწმენა გაეძლიერებია და სხვებიცაც ეჩვენებია, რომ შესაძლებელია მართალი ადამიანი ციტანჯებოდეს, იობის თავზეს განსასწრელი დაუშვა ახლა რა. ამით ჩვენ წმინდა წერილი და კერძოდ იობის წიგნი გვასწავლის, რომ თუ ვიხედებით განსასწრელში ჩავარდნილ ადამიანს, არ უნდა მივცეთ ჩვენ თავს უფლება, რომ გავაკეთოთ დასკვნა, რომ ცოდვის მიხედვით მიეზღება მას. იმიტომ რომ ელიხუს სწორედ აქეთკენ მიყავს საუბარი, რომ შენ რომ ხარ განსასწრელში, იმიტომ ხარ განსასწრელში და ამ პრობლემებში რომ ხარ ცოდვილი. იმიტომ რომ საგზალი ცოდვისა სიკვდილი არისო, ხო? ასე წერია წმინდა წერილში, მაგრამ ეს გააჩნია რა შემთხვევაში იქნება, ხო? ღმერთი არის გულთამხილველი, ღმერთმა იცის თუ რატომ უშვებს ღმერთი ჩვენ ცხოვრებაში ამათ იმ განსაცდელს, რომ ჩვენ უნდა ვეცადოთ ყოველ შემთხვევაში, რომ ის რაც ღმერთი ჩვენზე დაუშვებს მივიღოთ და გონივრულად გავსაჯოთ და მე სწორი ნაბიჯები გადავდგათ რა. ეს არის რაც არის ძირითადი 34 თავში, აქ ისევე გრძელდება საუბარი, ელიხუ ისევ ეძებს მიზეზს თუ რატო არის იობი ამ განსასწრელში, თუ რატო არის მასე დაშვებული ეს ძიმე ხვედრი, ნუ ის თავისი როგორც კაცი განშის თან გარკვეულწილად ელიხუს კადნიერებად ჩანს აქ. გახსოვთ ჩვენ 32 თავში ვისაუბრეთ, რომ ის ამბობს, რომ მე ახალგაზრდა ვარო და იმიტომ არ ჩავებიო საუბარში, მაგრამ 34 თავში გარკვეულწილად გაკადნიერებული ახალგაზრდის სახესაც გვაჩვენებს შენ ელიხუ და ჩვენ გარშემოც არიან ასეთი ადამიანები, ახალგაზრდა ხალხი, რომლებმაც შეიძლება გარკვეული წარმატება მიაღწიეს და მე კადნიერდებიან და უფროსებს ასავლიან, ხო? შესაძლებელია ახალგაზრდა ადამიანმა შეიძინოს ცოდნა და გქონდეს მეტიც, შეიძლება ამაზე მეტი ცოდნა გქონდეს, ვიდრე ასაკში შესულ ადამიანს, ხო? მაგრამ მიუხედავად ამისა, ერთი რასაც ახალგაზრდა ადამიანი ვერ შეძლებს მოპოვებას, ეს არის გამოცდილება. გამოცდილებას დრო ჭირდება, ხო? გამოცდილებას ასაკი ჭირდება, იმიტომ რომ დრო და
ასაკი განაპირობებს ადამიანის გამოცდილებას. შესაბამისად, შეუძლია რომ ახალგაზრდა ადამიანს ჰქონდეს იმდენი გამოცდილებაც, თუ რა თქმა უნდა, აქ ერთის რამიც უნდა გავითვალისწინოთ, ახლა მარტო ასაკი არ არის წინაპირობა სწორი გამოცდილების. შეიძლება ადამიანი ღრმათმოხუცი იყოს და მთელი ცხოვრება არასწორად იცხოვროს. რა თქმა უნდა, მისი გამოცდილება ვერ იქნება მიღებული და არც უნდა გავიზიაროთ მისი მოსაზრებები რაღაცა სერიოზულ საკითხებთან, მაგრამ თუ ადამიანი სწორად ცხოვრობს, ცდილობს ებრძვის ცოდვას, ასე განვლის ხო თავის ცხოვრების დღეებს, მიაღწევს ესე იგი საკმაოდ დიდ ასაკს, რა თქმა უნდა, მას უფრო მეტი გამოცდილება იქნება ვიდრე იმ ადამიანს, რომელსაც სულ ახალი დაწყებული აქვს ქრისტიანული ცხოვრება, არის ახალგაზრდა, შეიძლება იცის წმინდა წერილი, აქვს დამთავრებული რამოდენიმე სასულიერო სასწავლებელი, მაგრამ ის ვერ შეედრება ცხოვრებაში გამოცდილ ადამიანს და რელიგიურად გამოცდილ ადამიანს. ასე რომ 34 თავში სწორედ ამაზეა საუბარი, რომ ღმერთი კი მიაგებს ადამიანს, იმას რასაც ადამიანს სურს, მაგრამ ღმერთს უყვარს ადამიანი და როიტყვენ უმსუბუქებს ტვირთს და უიოლებს ადამიანს ცხოვრებას, რომ მივიდეს სინანულში და მივიდეს ეკლესიაში და მიიღოს მონაწილეობა ეკლესიის საიდუმლოებაში, იმიტომ რომ მხოლოდ ამით შეიძლება ადამიანმა მოიპოვოს საუკუნო ცხოვრება. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგრძელოთ. მოკლედ ეს შეიძლება დღევანდელ ესე იგი იობის წიგნის 34 თავზე თქვა. ხო, მომავალ შაბათს კიდე შევეცდებით და გავაგრძელებთ იობის წიგნის კითხვას და მცირე განმარტების გაკეთებას.